შემდეგი სტუმარი ძალიან ნებიანი და სუპერ თამამი ქალია. ჩემი კოლეგა და ქუთაისში იმერეთის რეგიონულ ტელევიზიაში ძალიან გახსნილი, გულახდილი და გაბედული გადაცემის ცოტა ეროტიული წამყვანია. მაშას მე მგონი მოვიდა დროის თელმა საქართველოს გაიცნოს. ქუთაისელი ტელეძივა თეა ჩეჩელაშვილი. სამაგო ჭიდებისა კოლეგა. შენ პერდი ქუთაისში არის თემა. ჯეკეთაიში ახლა უყურთ საქართველოსში იქნება ჯერ მითხარი ეს ნამდვილია ნამდვილად ნამდვილია ნამდვილად შემძლია გარანტირებული არ არის საიდან გიძა და დასტურს მოგცემ თაოცილებლად ხო ანუ ანუ 6-დან 7-მდე მე რყავს ალბათ სუბტანატურალურად მეკონი ცოტა უფრო მეტია არ ვიცი ფათმასაც არ არის გიგანტური არა ძალიან შთამბეჭდავია ძალიან ეს მეორე თემა შთამბეჭდავია თუ არა მაგრამ ნუ ფაქტია ჩემო მაიკრო ეს არის აბსოლუტურად ნატურალური და არანაირი სარურეებია ქიმიური ელემენტები ხლა არ ვამბობ სიამაყეს უბრალოდ ამ თემასთან დაკავშირებით იმდენი კითხვები გასახ პროფილში რომ მოვხვდი ეს არა ჩვენ მხოლოდ კერდის გამო არ დაგვიპატიჟები ხარ არა არა კოლეგა, ეგ არ ფიქრობ. არა, არ ფიქრობ და ამ სხვა ზუსტად ამის გამომდინარე. მაგრამ რატო ეს თემა სულ და ქუჩაში მოგვეზრებული გახდა? ქუჩაში ერთი ქალი მიდიოდა და ქონდა დიდი მკერდი, მაია სათიანი 100 ქალებს არ იწევს გადაცემაში. აჰა. Yeah. Come on. თურია როცა არავის არ გავხარ. საერთოდ ამ სტერეოტიპების მღვრების მომენტი ძალიან რთულია. თვითონ ამის ქართალ მებრძოლი დონ კიხოტივით გამოიყურები. ბევრჯერ ვთქვამთ, რომ თეა იცი რა არის. შენ გადაცემას შენი დეკოლტეს და ინტერიერის სანაცვლოდ უყურებენ, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ ეს ასე არ არის. მე გავდეს ფას ისევე როგორც ხან გავდეს მე არაფერ შემთხვევაში არ მე ბევრი შეიძლება ამის გამო მკითხავს განსხვავებულობის გამო მაგრამ ყოველს ჩვენი მისია გვაქვს ამ ქვეყნად მე მისია მაქვს შეიძლება გარკვეულ მომენტში ჩემ თავამ დეკოლტის გამო ბევრი ლაპარაკო და დამცინან მაგრამ მე მიცხენ თავს უკლება სასაც მინდა გავაკეთებ როც ძალიან მარტივი ეშმარიტებისა და გამო ჩემი გარდერობი, ჩემი სხეული, ჩემი აზროვნება, ჩემია და სადაც ზღვარი არ მიდის, რომ ვინმეს გაუფუჭო საქმე და ვავნო, მანამდე ვიქნები ასეც. ალბათ ბოლო. ეს იმდენად შოკი იყო. ეს იმდენად ამაზრზენი იყო ზოგიერთების, რომ ვიღაცა ქალი ღამე სტუდიაში ზის და ლაპარაკობს. ვაიმე, იქ რაღაც ხდება, რაღაც ორგიებია, რაღაცა სასწაულებია. იყო ორგიები? არა, რა სისულელია, ჩვენ ისევ მუშაობდით, როგორც მუშაობენ სასწაფო დახმარების ბრიგადები ღამღამობით. ასევე ნებისმიერი აფერიაგირებს სამსახური. ჩვენ ეს უბრალოდ იყო ჩემი სამსახური, უბრალოდ ვიყავი ქალი, რომელსაც ძალიან უყვარდა თავისი საქმე და უბრალოდ ძალიან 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 სიამოვნებით აკეთებდა ამას. შენ წარმოგიდგენ, უშიშროების სამსახურმაც ორჯერ მომაკითხა, შეამოწმა. იმიტომ მომაკითხა, რომ ეს იყო სენსაცია, ეს იყო რაღაც სენსაცია. ქალის ხმა 2002 წელს რომ ისმოდა ძველი ქალაქის ეთერში, ღამე. აქ იყო რადიო ძველი ქალაქი, ერთ-ერთი ყველაზე ავანგარდული ტალღა საქართველოს ეთნოსცენაში. ეს იყო პირველი შეხება მსმენელთან, ეს იყო 2000 წელს. ეს ახლა ძალიან არა, მაგრამ დედის ფატალურობა ისე აწყო, რომ ისევ ამ საქართველოს დამტოვა. მოკლედ ეს არქაული შენობა თავს დაბანდა. ხოდა, ხოლო ძი, არ ვიცი რატო უყარმა მე თქვა და ტელევიზია თაიამ საქართველოს და გვერდით ოთახში არის განთავსებული. ალეკო გიგა შიო მოწოდების სიმაღლე დამანახეთ და წავიდეთ ჩვენი მოძრავი ფრინავი მოძრავი სტუდია პირველ ქაბატონ მარიკასა რომელიც უკვე დიდი ხანია გველოდება სად ვარ შეკითხები სურათიც მქონდა ხელმოწერილი ყველაფერი ჩატვირთული იმ
დიდი მტრედის უკან ცოტა დიდი ამბიციაცა ვიყო ჭკვიანი წამყვანი, ვიყო თამამი წამყვანი, რაღაც თქვა ისეთი, რაც ხვას არ უკითხავს. მე არ მაინტერესებს ძალიან იმას ვეთქვი, აი უბრალოდ ფეხებზე მკიდია, რა სიტყვიან ჩემზე ადამიანები, რა გაგებით, იცით? იმიტომ რომ ვიღაცა მას უნდა გააკეთოს, აი რატო არის ქუთაისში დახშული ხშირად რაღაც ესეთი აზრები, დამოკიდებულებები, იმიტომ რომ ვიღაცამ არ მიაწოდა თავის ზოლზე, ვიღაცამ არ ჩაიცვა ღმა დეკოლტე, იმიტომ რომ სულ ამბობ მანდამაი. არა, ბლევ ხალხს ასეთი დეკოლტეთი. ამბობენ რომ იბნევიან, მაგრამ მე ვფიქრობ რომ არ იბნევიან, რაც უკვე მგონია რომ უფრო კითხები აქვს ვიდრე ჩემ დეკოლტე. თუმცა მე გამიგიარე, მამაკაცები ამბობენ რომ მათ წონ მაღალი გამხდარი ისეთი თხელი ქალბატონები, მაგრამ სინამდვილეში ისინი გიჟდებიან ისეთ ქალებზე, როგორიც ხარ შენ. ნუ გამიმართლა. გამიმართლა, უბრალოდ ერთი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მოდური ტენდენცია შემოვიდა, რომ ახლა პოდიუმი გასუქდა. ხო, კი. პოდიუმი გასუქდა. ხო, მოკლედ, რა უნდა მეკითხა? ქუთაისში ბევრი ჭრავენ შენს პირად ცხოვრებას. ძალიან ბევრი ამბავაცაც ამბობენ, რომ მე ვიღაცა ოლიგარქი მყავს საყვარელი, ანუ თითქოს რაღაცა კანადაში უნდა. მე ოლიგარქი მითხარი. ხო, არა, ნუ ისეთი იქედან არ არის ადგილობრივი მასშტაბის ოლიგარქია. და რატო რაღაც ისეთ ცხოვრების წესი და არა, უბრალოდ ფიქრობენ, რომ მე თუ კარგი შეკმაზული გავდივარ და ჩაცმული მაქვს და ესეთი პომპეზური შესახედაობა მაქვს ცოტა, მაინც კიდე ეს ხელ ვამბობ. ანუ ყურზე ვიკეთია ბრილიანტი თუ ბიჟუტერია? რატომ ოლიგარქი? ოლიგარქი თემა რატომ? არ ვიცი რატომაც, რა იყო, არ ვიცი რატომ. ხო, გონიათ რომ ჩემს ყურზე და ჩემს ციცებზე გაკეთებული ყველაფერი არის ბრილიანტის და არის თუ არ არის? არ არის ბრილიანტის, რა სისულელია მე თამამად. ანუ ოლიგარქი ყავს თუ არ ყავს? გეტყვით რაც ყავს. მე ვცხოვრობ აი რას რატო ამბობ? გადაცემის სპონსორია ვენიში. გამარჯვების გადაცემის სპონსორია ვენიში. გამარჯვების რეალური ისტორიები ვენიშთან ერთად. მე ვიმარჯვებ ლაქებზე ვენიშის დახმარებით. ჩემთვის გამარჯვებაა, როცა ჩემ შულს უფთათაცვია. ვენიში ოქსი ექშენი და ლაქები აღარსადაა. მიედინება ცხოვრება ნაკადული. ანუ ოლიგარქი ყავს თუ არ ყავს? გეტყვით რაც ყავს. მე ვცხოვრობ აი რას რატო ამბობ? ხო რა, ნუ ვინ არ ამყავს და მიტო გეუბნებით. აი მართლა თამამშია თქვა. არა, უნდა ვთქვა რომ ეს თუ სიმართლე უნდა ითქვას, უნდა ითქვას სიმართლე. ხო, მარი რამდენი ხანია რაც არ ყავს და ყავდა ორი ხმარი, ხო? ხმარი რამდენი ხანია რაც არ ყავს, დიდი ხანია უკვე არ არის და ამან ამ მირაჟმა გამოიწვია თელჩემ ცხოვრების ცვლილება. მე ხლა გითხრა სიმართლე, უფრო შურის მაძიებელი ქალი ვარ ვიდრე ადამიანი. ისე უნდა იყოს. არა, მე შურს ვიძიებ აი პირველად ვამბობ ჩემი ფსიქოლოგიური ერთგვარი შტურმით. მე შურს ვიძიებ ალბათ ყველა მამაკაცზე ვიცოდეს მე ჩემ ცხოვრებაში. რატო რა გაგიშავეს? აი, იმიტომ რომ მე უბრალოდ ჩამოყალიბდი ასეთი ერთ-ერთი მიზეზის გამო. არაფერი, აუცილებლად უნდა მივატოვა. მე ეხლა შეიძლება შენი პოტენციური მომავალი კაცი გისმის და არ დაიწყოს შენთან ურთიერთობას, იმიტომ რომ ზუსტად ის შეუძლია დამშვიდეს, იმიტომ რომ შენთან ურთიერთობა არ შეიძლება ასე იოლად და თუ იქნება აუცილებლად უნდა წამოვიდე მე. ანუ გამოდის რომ მიტოვებული ქალის კომპლექსი გახდა. მიტოვებული ქალის კომპლექსი შეიძლება ასეც არის, ხო, რაღაც გარკვეულწილად მე ამასთან დაკავშირებით მაქვს ჩემი ვენდეტა, ცხოვრებისეული ვენდეტა და სულ არც მწყდება გული. მოდი მე ვიტყვი, შენ არ გინდა თქმა იყო კაცი შენ ცხოვრებაში, რომელსაც შეუყვარდი შენი ხმის გამო? მენდა რადიოში იყო შენი ძალიან აქტიური თაყვანისმცემელი, სამწუხაროდ იყო საპატიმროში, თქვენ ერთმანეთს შეგიყვარდათ, დაქორწინდით, შენ ელოდე წლები, ის გამოვიდა და შენთან არ მოვიდა. არ მიდამ თემას ლაპარაკი. ეს არის ჩემი სამყარო. აი ეს სახლი ქუთაისური ხუმრობანარევი რეალობიდან გამომდინარე არის პატარა ვერსალი და მე ამ სახლში დედოფლობ. ჩემი სამფლობელო სამჯერ გაქურდეს და წაიღეს ყველაფერი რაც მე ბადა, რაც ჩემთვის ძვირფასი იყო. მოგეხსენებათ ესეთი სტილური და კუჩკუჩური ვარიანტი ჩემი ასე ვთქვათ ერთგვარი ნიშაა და აი ეს უსავსე ასე ვთქვათ გამიცალტვერესი. ამან უბრალო ესე იგი ვარდმა შეიძლება ძალიან ბევრი ფუნქცია გააკეთოს. აი მაგალითად ერთ-ერთ ღონისძიებაზე ასე შეიძლება წავიდე. შეიძლება ამას მე მოინაცვლოს ადგილი და მე აი აქ გაკეთდეს. ანუ ტრიალებს ერთი კაშნის და ერთი საყურის ფასად მე შემიძლია ძალიან უცებ გადავკეთდე. ეს ძალიან საინტერესო ნივთია სპათაშორის და ჩემ სიმბოლო თვლი რო არის ჩემი სიმბოლო სახასიათო ადამიანმა მაჩუკა და თქვა რომ ეს არის ჩემი სიმბოლო. არ ვიცი ახლა რამდენად მომდება ძეგლის დადგმა ჩემთვის ოდესმე, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს არის რაღაც ქალურობის განსახიერება.
არის ერთ-ერთი რესპონდენტის ნაჩუქარი. თვითონ შექმნა სახელდახელოდ გადაცემის დროს და დააწერა თეას პაცას. პაცა ნიშნავს იტალიურად გიშს. ახლა გიჟური ელემენტების გამო მიცნობენ თუ არ ასეთი და ვარ თეა პაცა. ხომ თქვენ განაგებთ ჩემს მოგზალებულ გარდერობს, ასევე მოგზალებულ კარადაში ვდასებულ. მაგრამ მე შემიძლია ძალიან გავაკეთო ეს ეპატაჟური ჩაცმულობა. ავიღო ძალიან ჩვეულებრივი ზოლექტორი და ისე გავაკეთო ამას ჭრილი, ახახედან არჩას. ყველაზე სასურველი, ყველაზე ასეთგან დამაბნეველი პატარა შტრიხით. ხო, ეს კაბა, რომელიც ქმნის გარკვეულ აჟიოტაჟს ქუჩაში მაცია, მაგრამ შემიძლია სხვადასხვა ფერადოვნება მივანიჭო. მარტივად და ეს არის შარფები. Come on. ორი შვილი ყავს. ორი შვილი მყავს. ბიჭები. ისინი არიან ბიჭები, დიახ, დიდი ბიჭები მყავს 23-22 წელი. როგორ ღებულობენ ისინი დედის ასეთ თამამი მიჩს და ზოგადად ამის თამამს? ძალიან კარგად ღებულობს ჩემი შვილები ამას, ძალიან ჩვეულებრივად, ძალიან უბრალოდ, სადად და მათ ზუსტად იციან მე როგორ რავითარებაში და რა მდგომარეობაში შევძლებ ჩემი პროფესიონალური მდგომარეობის იქ აღზევებს. აი, ამდეუბნებია რომ დედა ცოტა კაბა დაიგრძელე დეკოლტე, დაიღურე. არასოდე, სხვათაშორის ჩემს შვილს, ერთი შვილი ჩემთან ცხოვრობს და მეუღლესთან ცხოვრობს. არასოდე. რატო ესე? ასე კაი, ხო გეუბნებით, აი ჩემ ცხოვრებაში შიგა პერიფერიებში კიდე უფრო და უფრო რო შეხვიდეთ, შეიძლება უფრო მეტად კინო გადაიღოს ვიღაცამ და არა პატარა გადაცემ. მაქვს ესეთი სერიალური საპრის ოპერური ცხოვრება. და რთული არ არის ესე ერთი შვილისგან თალკე ცხოვრება? გვაქვს ურთიერთობა, უბრალოდ ერთად არ ვცხოვრობთ. ხო, და ეს არ არის ძნელთვის. მე ყველაფერს შევეგუე, მე ყველაფერი გავაკეთე. და როგორ გადაწყვიტეთ, რომელი შვილი უნდა დარჩენილიყო შენთან და რომელი ნაწასულიყო? უბრალოდ ისე მოხდა, რომ უმცროსი ბავშვის დაბადებასთან დაკავშირებით მოხდა ისე, რომ მე ვერ შემეძლო ორივე ბავშვთან, რომ ძალიან მიყოლებულად გაჩნდნენ ორივე ბავშვი და აქედანაც მოხდა ისე თავიდანვე ის ჩემთან წამოვიდა და მე როცა გავშორდით უკვე მოხდა ის. მესმის. შენს გადაცემას ქვია ჩარჩოს გარეშე. ხო და გინაკითხა რომ არ გამოვედი ჩარჩოს გარეშე? არა, ძალიან დიდი ჩარჩო მოგვიტანე და იმ ჩარჩოში ჩაჭექი. რატო? ალბათ შენი დეკოლტე უფრო გახსნილია ვიდრე შენ ახლა. იცით რა ვაია, არის რაღაცები, რასაც ჩემს ზურგს უკან დგას და შეიძლება ეს მოულოდნელი იყოს, ეს შემოთავაზება ჩემთვისაც რაღაც მომენტში, რომ ესე გახსნილად მელაპარაკა. თუმცა გახსნილად არა, ჩვენ გვინდოდა რომ შენზე გელაპარაკა ჩარჩოს გარეშე. ყველაფერი არ დამემალოს, მე თქვი რაც იყო ჩემ ცხოვრებაში, ასეთი მომენტი, უბრალოდ ამ თემასთან ლაპარაკი გახსნილად არ მინდა, რიგი მიზეზების გამო ის არის ჩაკეტილი. არის რაღაც ისეთი ჩვენ ცხოვრებაში ზარდახშა, რომელსაც კეტავთ, მასზე გაფიქრებაც არ მინდა, რაღაც ძველი კაბა, რომელიც უკვე აღარ მერგება და მისი შმორის ცუნი მაწუხებს. მოკვდეს ისტორიის სანაგოზე, აღარ მინდა მისი გახსენება. აი ეს არის ნამდვილი ქალი ჩარჩოს გარეშე. არის? ეს არის ნამდვილი. გამოვედი ჩარჩოები და ვარ თავისუფალი. მე ის მოვკალი და მეს დაუმარხე შურისძიებაც არ გინდა. მე ახლა ამ ეტაპზე ასე ვფიქრობ ჩემო ძურფასო და შემდეგ სხვა ვითარებაში, სხვა დღეს, სხვა წლების მერე რა მოხდება, არ ვიცი, მაგრამ ერთი ცოდეს ყველამ რო ეს შეიძლება რაღაც ბოროტების ნაპერწკალიტრია, რაღაც უცნაური განაცხადია, პირიქით. ჩემს ადგილზე არა, არა, მე გამომიტრიალდან თავიდან ბოლომდე დამოკიდებულება ფსიქოლოგია ზოგადად შემეცვალა, აბსოლუტურად ყირამალად დადგა ერთი მიზეზის გამო. და ეს ადამიანი მე ვფიქრობ, რომ ვერასოდეს ვერ მიხვდება მას, რაც მე ვიყავი მისთვის და ეს უკვე აღარ არის ჩემთვის. ადამიანები კვდებიან ცოცხლად. ადამიანები აღარ არსებობენ ჩემთვის. ადამიანებს შეუძლიათ საკუთარი თავი დაიმარხონ. ოღონდ ჩემგან შავების ჩაცმას ნუ მოითხოვენ. მე მაქსიმალურს გავაკეთებ იმისათვის, რომ იყოს ბედნიერი, ვინც არ უნდა იყოს, კიდე ჩემი ყოფილი მეუღლე, კიდე ჩემი მეგობარი, შემიძლია საკუთარი ტყავით გავიძრო მათ გასაბედნიერებად, ოღონდ თუ იქ ერთ ადგილზე ყველაზე აქილევსის ქუსლზე
მომეჭერი და მატკინე ჩათავლე. ჩემი აქილეს კუში აქვს ხული არ ხარი რა. კარგი, რაღა აქილეს კუსია. არა, გულის კუსი, გულის აქილეს. იმიტომ გაქ ესეთი აბჯარი ეთყობაცი. არა, ეს აბჯარი იმიტომ არის, რომ ერთ თვალს უფსებს და მოყარეს ახალს. თეატრჩელაში.